გამარჯობა ჩემო ძვირფასო და საყვარელო YouTube მაყურებლებო. გონი მშვენიერი დროა ჩაუსხდეთ და მშვენიერი ქართული ამბები მოისმინოთ, რომელიც ამ კვირისთვის მოგიმზადეთ. მეგობრებო, სულ რაღაც 700 გამომწერი გვაკლია და 10,000 გავხდებით YouTube-ზე. მე კი რამდენიმე ძალიან კარგ საჩუქარს გაჩუქებთ. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან მალე მინდა რომ გავათამაშო. იქამდე მადლობა სპონსორებს, რომ ასეთი კარგი პროექტის გვერდში დგან. დავიწყოთ? კი ბატონო, გამოიწერეთ არხი და დავიწყოთ. სპორტი საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირს მოგეხსენებათ, როგორი ტელევიზიაც ჰქონდა. ტყუილებით სავსე და პროპაგანდით გაჯერებული. რასაკვირველია, ცენზურა იყო ის იშვიათი რამ, რაც ძალიან კარგად მუშაობდა ქვეყანაში. სპორტს საზღვრები არ აქვს. როგორც იცით, საბჭოთა კავშირიც სწორედ სპორტით ცდილობდა მთელი მსოფლიოს გაოცებას. ამიტომ ოლიმპიადებს დიდი ყურადღება ექცეოდა. ტელევიზიითაც სრულად გადმოიცემოდა. გამონაკლისი მხოლოდ ლოს-ანჯელესის ოლიმპიადა იყო, სადაც საბჭოელები ბოიკოტის გამო არ მონაწილეობდნენ. დანარჩენ ოლიმპიადებს კი უჩვენებდნენ. თუმცა სპორტს ქვეყანა სულ სხვაგვარად უდგებოდა. საბჭოთა კავშირი და მისი ხელქვეითები პროფესიულ სპორტს არ აღიარებდნენ. როგორ შეიძლება კაცმა სპორტში ფული აიღოსო? სპორტი ხომ სულის განუყოფელი ნაწილიაო? ამიტომ ამ ქვეყანაში ოლიმპიადა მოყვარულთა შეჯიბრად ითვლებოდა. რა თქმა უნდა, ეშმაკობდნენ. ყველა სპორტსმენი პროფესიონალი ყავდათ, მაგრამ ვითომ მოყვარული CSKA-ს მოთამაშეები უბრალო ჯარისკაცები იყვნენ, ან სტუდენტები, რომლებიც სასწავლებელში წელიწადში ერთხელ ან მივიდოდნენ ან არა, დინამოს წევრები, მილიციელები იყვნენ, ტორპედოელები, ავტოქარხნის მუშები და ასე უსასრულოდ. ოლიმპიადაზე უკვე გითხარით. რაც შეეხება ჰოკეის და ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატებს, ამასაც რა თქმა უნდა აჩვენებდნენ. ძლიერი და ანგარიშგასაწევი ნაკრები სადაც ყავდათ, იმას აჩვენებდნენ. სხვა რამეებს არა. თუ სადმე ისრაელის ნაკრები მონაწილეობდა, ცხადია, არც აჩვენებდნენ და არც აცხადებდნენ. ისრაელი ფეხბურთსა და ჰოკეიში თავს ვერ იჩენდა. სამაგიეროდ კარგი ნაკრები ყავდა კალათბურთში. ამის ნახვა კი ტელევიზიით არ შეიძლებოდა. ამ ქვეყნიდანვე იყო ცნობილი მსაჯი აბრაამ კლაინი, რომელსაც დიდი თამაშები აქვს ნამსაჯი. ხო და მაგის ხსენებაც არ შეიძლებოდა. 1982 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე კლაინი ცნობილ მატჩს იტალია-ბრაზილიას მსაჯობდა. რეპორტაჟი კოტე მახარაძეს მიჰყავდა. რა გინდა რომ ქნა? საჯი ვინაა ხომ უნდა თქვა? კოტე მახარაძემაც წაუყრუა და პირდაპირ თქვა სუძია აბრაამ კლაინ ის და უცებ როგორც თავატყვება ყურსასმენებში ჩაესმა ხმა მოსკოვიდან. კოტე ივანეს ძევ საჯის გვარსა და ქვეყანას ნუ დაასახელებ, ხო და კოტესაც აღარ დაუსახელებია. ისე ნეტა რას იფიქრებდა მაყურებელი? სუძია აბრაამ კლაინ ის რა? აი ასეთი ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი და მისი ტელევიზია. აქვე კიდევ ერთ ფაქტს მოგიყვებით. საბჭოთა ტელევიზიაში იყო ერთი დიადი სიწმინდე. საინფორმაციო პროგრამა ვრემია. აი, ხო გახსოვთ ის, რომ იწყებოდა ბამ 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 მეზიზღება. ეს გადაცემა მოსკოვის დროით 9 საათზე იწყებოდა. სპორტი და განსაკუთრებით ჰოკეი ისე უყვარდათ საბჭოთა კავშირში, რომ ვრემიას დროც კი რამდენჯერმე გადაწიეს, სანამ ჰოკეის მატჩი არ დამთავრდა. სამაგიეროდ არ დაინდეს კალათბურთი და ყველაზე დაძაბულ მომენტში შეწყვიტეს ვრემიის გასაშვებად. წარმოიდგინეთ, მოსკოვის ოლიმპიადაა და იქ ამერიკელები არ არიან. ეს ნიშნავს, რომ კალათბურთში მთავარი მოგების კანდიდატი საბჭოთა კავშირი და იუგოსლავიაა. საბჭოთა კავშირს იტალიასთან აქვს წაგებული და იუგოსლავიასთან უეჭველი გამარჯვება სჭირდება. არც ისე ხშირად ხდება კალათბურთში ფრე, მაგრამ მაინც და მაინც ამ თამაშში ყაიმი დაფიქსირდა. ძირითადი დრო და დაინიშნა დამატებითი დრო. ხო და დაიკიდეს. ვრემია იწყებოდა. წარმოიდგინეთ სპორტის გულშემატკივრისთვის რამ ტანჯველად გავიდა ვრემიისთვის გამოყოფილი დრო. საიდან გინდა ანგარიშის გაგება? ინტერნეტში ნახავ თუ რას იზამ. როგორც იქნა დამთავრდა ვრემია. წამყვანმა კი სულ ბოლოში რამდენიმე სიტყვა მოგვიგდო. დამატებით დროში გაიმარჯვა იუგოსლავიამ ნახვამდის. საერთო რომანი. დიდი ხანია გალაქტიონზე არ გვისაუბრია. მოდი ნუ ვაწყენინებთ მის ხსოვნას. ეს ბუმბერაზი ადამიანი აუცილებლად იმსახურებს, რომ ხშირად ვახსენოთ. თან დღეს ერთ-ერთი უცნაური ამბავი უნდა მოგიყვეთ. ეს მის პოეზიას არ ეხება, მის პროზას ეხება, რომელიც თავის საყვარელ მეუღლესთან ერთად, ოლღა ოკუჯავასთან ერთად უნდა დაეწერა. დიახ, არ მოგესმათ. ბორჯომში ყოფნის დროს ცოლ-ქმარმა ხელშეკრულება დადო. შეადგინეს პროექტი, როგორ დაეწერათ ერთობლივი რომანი. აი ხელშეკრულების ტექსტიც. ხელშეკრულება. ჩვენ ქვემოთ ხელის მომწერნი, ოლღა ოკუჯავა და გალაქტიონ ტაბიძე ვდებთ ხელშეკრულებას იმის შესახებ, რომ სექტემბრის 1 რიცხვიდან ვიწყებთ ერთად რომანის წერას. თუ რომელიმე ჩვენგანმა ან დაუდევრობით, ან წინასწარ განზრახვით.
ერთი სიტყვით, არასაპატიო მიზეზით დაარღვია ეს ხელშეკრულება, დამრღვევი მხარე გადაიხდის ჯარიმას 300 მანეთს მეორე მხარის სასარგებლოდ. ახლა წარმოიდგინეთ გალაქტიონი რომანის თანაავტორი. საინტერესოა ისიც, რომ ხელშეკრულების მეორე ნაწილი ოლიას დაწერილია. თან უფრო მკაცრი და პრეტენზიულია. ეს პირობა რომ იქნეს შესრულებული, ამისთვის საჭიროა ღრმა, ნაზი, ძლიერი და სპეტაკის სული. ამას კი ართმევს გალი ოლიას. ან გალაქტიონის ცოლი მოფერებით გალის ეძახდა. დაუბრუნე ოლიას ეს იდეალი და ის შეასრულებს პირობას. აქ ქალბატონმა დამატებითი მოთხოვნები წაუყენა. რომანი რომ დავწერო, ეგრე სადაა. მომიფრთხილდი და გამანებივრეო. ხელს ვაწერთ ორნი. ოლ ოკუჯავა და გალტაბიძე. თვით პოეტი. აი ასე მთავრდება ტექსტი. ნეტა ეს რომანი დაეწერათ, რა გამოვიდო და წარმომიდგენია. რომანზე მას მერე არავის არაფერი სმენია, თუმცა მათი ცხოვრება რომანი არ იყო, ტრაგიკული დასასრულით ორივესთვის. გადასახლებული ოლღა ოკუჯავა 1941 წელს რუსეთში. ორიოლის მახლობლად დახვრიტეს 156 პატიმართან ერთად. საბჭოთა მმართველობამ აქაც გამოავლინა თავისი სისასტიკე. დასახრეტი ადგილი წინასწარ შეარჩიეს ორიოლის ჩრდილოეთით, 10 კილომეტრის მოშორებით. ტყეში დიდი ხეები წინასწარ ამოთხარეს ფესვებიანად. დახვრეტილები ორმოებში ჩაყარეს და ზედ ისევ ის ხეები დადგეს. ამ ტყეებში ხშირად აგზავნიდნენ შინ სახკომის მუშაკებს, ვითომ სოკოს საძებნელად. ასე ამოწმებდნენ ფარულ სამარხს. დახვრეტილთა შორის 4 ქართველი იყო. ოლიას გარდა ასევე დახვრიტეს გამოჩენილი თერაპევტი, ვაჟა-ფშაველას ექიმი შალვა მიქელაძე. მისმა შვილიშვილმა არჩილმა რეპრესირებულთა საფლავების მონახულება მხოლოდ 2011 წელს მოახერხა. იქიდან კი ერთი მუჭა მიწა ჩამოიტანა. ოლიას საფლავიდან ჩამოტანილი მიწა პოეტმა და გალაქტიონის მკვლევარმა ვახტანგ ჯავახაძემ საკუთარი ხელით მიაყარა გალაქტიონის საფლავს. ძმაკაცობა ასაკის მიუხედავად. 1832 წლის შეთქმულების ჩახშობის მერე რუსეთის იმპერიამ ბევრი ქართველი დიდგვაროვანი დააპატიმრა. ავლაბრის ყაზარმაში ერთად ისხდნენ მომავალში ცნობილი მწერალი და დრამატურგი გიორგი ერისთავი და სვიმონ მაჩაბელი. დიდგვაროვანი თავადი. ეს სვიმონ მაჩაბელი იყო ივანე მაჩაბელის ბაბუა. მიუხედავად ასაკობრივი დიდი სხვაობისა, მათ ძმობა შეჰფიცეს ერთმანეთს. ციხეში ცხოვრება რთულია. თუმცა თუ გვერდში ისეთი მეგობარი ყავს, როგორც სვიმონ მაჩაბელი იყო, ყველაფერი გაცილებით მარტივდება. სვიმონი ყოფილა მტკიცე, უშიშარი, გაუტეხელი და ახალგაზრდა გიორგი ერისთავს მასთან ძმობამ გაუმარტივა ციხეში ყოფნა. მოგვიანებით გიორგი ერისთავმა ლექსიც კი მიუძღვნა უფროს ძმათნაფიც. ბედმან კვალად ძმაო, ხშული განმიღო კარი, მოვედი ვნახე მე მოყვასი და მეგობარი. ეს და სხვა ლექსებიც და სვიმონ მაჩაბელის პასუხიც გათავისუფლების შემდეგ ჟურნალ ცისკარში დაბეჭდა გიორგი ერისთავმა. მათი ძმობა გარეთაც გაგრძელდა. თუმცა ერთი რამ არ მოსწონდა სვიმონ მაჩაბელს. ქართველი თავადაზნაურობა ასე რომ გაამასხარავა თავის კომედიებში. მუთაქების გაყოფაზე ჩხუბი ბობოქრობდა ძველი თავადი. ყველაზე დიდი უბედურება კი ის იყო, რომ რამდენიმე წელიწადში თითქმის ასეთი სცენა თვითონ მაჩაბლის ოჯახში გათამაშდა. მოდი მეგობრობას გაუმარჯოს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ასკანელს გვერდში დგომისთვის. იმედია მოგეწონათ დღევანდელი ამბები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დიდი მადლობა კროკოს.